ზაოდის უნახაო შენა, ჰა? რა იყო შვილო? აი ეგრე უნდა გამოსთვრე, ჰა? ზაოდი არ გინახია ჯერა, ჰა? კარგი რა, დედი, კარგი რა. ბიბლიოთეკაში რო დავთვერ და მეჩხუბე რომ ბიბლიოთეკა არ გინახავს, მან დათვრობა როგორ შეიძლებაო, გითხარი რამე? ზაოძე დავთვერ, ზაოძე რა უნდა გააკეთო ე კაცმა თუ არ დათვრა? განა იმას გეუბნები შვილო, რა ტდალიე მეთქი, მაგრამ აი შეიძლება ეგრე გამოსთვრე რომ აი მე არც ერთ ნაციას არ გავდით შენ და შენი სიძე. რას ამბობ დედი? იგეთი მწვადი დაყარე ორ ენაზე ლაპარაკობდა. აბა იქ არ დალევა როგორ შეიძლებოდა, ნეტა დღესაც კი დაიძახებდნენ და არ წავალ როგორ გონია შენ. უნახაო შენა, აი მეხი კიდე გეცეს შენა, ჰა? რა გინდა ქალო, რას ამწყევლი? შენ არა გწყევლი, აი მიხოსავ წყევლი. მიშველეთ. ვაიმე მიშველეთ. უიმე მერე მცალია ან რო გიშველეთ. დაიცა დედი, იქნება რა უჭირს ადამიანს, გავიგოთ უიმე რაღა რა მიჭირს? დამღუპა თქვენმა სიძემ გოგიტამა. ჩემი კოლა დაიჭირა თან რისთვისა ჰა? ნაძვის ხის მოპარვისთვის და გაგონილა კაცო. უცხო მაინც იყოს ჰა? რომ მოიპარა, აბა დაიჭერდა მაშ რას იზამდა? ეთომა ხო გააფრთხილა. უიმე ეთომ კი გააფრთხილა არ მოჭირაო, მაგრამ არც მოუჭერია კაცო. წავიდა და წამოიღო უნივერმაღის ფოედანა. რა ვქნათ, ნანულ, გამამძიებელია ეგ კაცი და მაგი მოვალეობა ეგ არის. მაგას რო არ დაეჭირნა, სხვა დაიჭერდა და უფრო ცუდად დაიჭერდა რა. უიმე უფრო ცუდად რანაირადა კაცო. რანაირად და სულ პანჩურებით მიათრევდნენ განყოფილებაში. ამან კიდე მიაბრძანა. უიმე, ან მაგან ვერ აირჩია წესიერი პროფესია, ან კიდე თქვენ ვერ აირჩიებთ წესიერი სიძე? ეხლა მაგის დრო არ არის. საჭიროა შენა ადვოკატი უნდა აიყვანო. უიმე, ადვოკატი მე საიდან ავიყვანო, ცხოვრებაში არ ამიყვანია. თქვენ არავინ იცით? მე ვიცი ერთი კარგი ადვოკატი, მაგრამ მე ვერ გამოვჩნდები. მე რო გამოვჩნდე კოლაი საქმეც დამძიმდება და ჩემიც. ნომერ მოგცემ და შენ დაურეკე. ჩემი ყოფილი ცოლია ნინო. უი, ფირუზას გოგო? ხო. იმე, ესეთი კარგი რძალი გყავდათ და რად გამააგდეთ, ჰა? არ გამოგვადგა და გავუშვით. სიძე ხო რას ამბობ რა, კაცი შინაურებს იჭერს. აბა რა უნდა ექნა გოგიტასა? არ უნდა დეეჭირნა, ჰა? დააშავა და უნდა დაიჭიროს. კანონი კანონია. კანონი, კანონი უცხოსთვის არის და მეზობელი აღარ უნდა იცოდეს? თედო, გააჩუმე ეხლა სანამ გადავაბრუნებ პლასტიკა და მიუშვი მხუთავი წყევლა. ო, ყარო. მაგიდე დავატინე. მეჩვენება თუ ოი მიდი და ნანულა ხმა არის ეს. არა, არა. აქ არის. მერე მე მაგიდე დავატინე მაგის. მე ბედი მაქვს ჰა. ზოაგი ლუდით გამოდის არყითა, ღვინითა ნორმალურათა როგორც წესია და რიგი და მე რა დავაშავე რომ ნანულა ყვირილმა უნდა გამამიყვანე ჰა. რა ვიცი მე კაცო, ეტყობა კოლას ეძებს. რასო, ქალ ორლარიანია და მაგიდი გვი შეუვარდა, რას აქვია ეძებს აქ. რა იცი კაცო, გავიგოთ ჯერ აბა, რა უნდა, როგორ უნდა. ეხლა შენაც რო სხვისი ყვირილი გაგიკვირდება რა. მე თუ ყვირი ვარ, ჩემ სახლში ყვირი ვარ, შენ შობენ ძაღლო შენა. მაგაი რა არა აქვს თავის სახლი, წავიდე და იყვირო რამდენი ცუდა მაგ დედა კი გვატირე მაგის. ხო და დაიცა გავიგოთ მეთქი კაცო, იმას ვამბობ. მე მერე მიდი და გაიგე, თორე თუ გაუვარდები მაგი ყვირილი, გაიგე მთელი სოფელი აქ. წამეტვინე ამ მშობელნაშობებმა ამათ. ტვინი მაგათ კი არ წაჭამეს, იგე ზაოდმა შეგიჭამა ტვინი. შენ კიდე რა უარის თქმა არ შეგიძლია კაცო, ჰა? ვითი მე თქვა უარი, არავინ არ მაძალებდა. ეხ, კარგი იყო მაგიდე დავატირე, კაი ნიგოზი, კაი შამწვარი მწვადი თბილი არაყი. თან რა პროფესორები იყვნენ იქ, ეხლა არ გამოდიოდა კაცო. რაც ზაოდზე რა უნდა იქ პროფესორებს? რასო, ქალო, ეგენი სულ მანდ არ არიან ეგა კოხტაკელა დამნეცინოდარა და უნორმო ისა. სოსო თუ რა ქვია მაგის დედმა სოსო იქვია, მაგრამ ეგენი არიან პროფესორები ბიჭო, ეგ ლოთები, ჰა? შენ რაღაცა მაგარ უდარში გაიღვიძე დილიდანა. თავის საქამეში ეგენი პროფესორები არიან. რაცა მართალი, მართალი. აღარ უნდა ემან შეკამართო. ხო და შენაც დაიცავი სადოქტორო, არა? შენ ეხლა ლაპარაკ მოუკელი გადი გააჩერე ისე თორე მაგა რა გამოუვარდები. მართლა რა წაიღე ტვინი, ვინ არიან ეგ ჩემის გადაანგრეულები? ხო, კარგი, ხო, კარგი, გავალ. თორე მართლა წაიღო ტვინი ნანულამ ამდენი ყვინილით. ვინმე. რა ვქნა ახლა მე, ჰა? რა ვქნა? გამომიყვანე ჩემი კოლა, კაცო. ჩემი ფრთა მოტეხილი ბუ. ეი, ვერ გაძლებს ესა იქა, ვერა, კაცო, გამომიყვანეთ. კარგი, ქალო, კარგი, ნუ იკივი ხარა ეგ რა. გითხარ რომ დაურეკე და დელაპარაკე მეთქი ნინოსავ, ა? გიჟია ეს შობელ ძაღლი? მე კი დაურეკავ, მაგრამ ფულს რამდენსაც გეტყვით, მისცემთ? დედი შენისამ. მა ვინ უნდა მისცეს? თქვენმა სიძემ დაიჭირა და თქვენ უნდა მისცეთ. მართლა გიჟია ეს შობელ ძაღლი ესა რა. მარო! იმე, კარგით ხალხო. რა დღეში გაქვთ, რა გააკვირებთ, რა ამბავია კაცო? აი ეხლა და მიხოს იქა თავი. ეხლა თუ გამოვარდა კიდე ხო იცით რასაც იზამს, არა? მიხოს თუ ფეხებზე მკიდია მე. დაში! მომისმინება რომ აი ეხლა აი მაჩია რა ყველაზე ჭკვიანი შენა ხარ. ესა მე გამომტყუებს რაღაცას. დაიცა, მემრე? ეხლა შენ დაურეკავ ნინოს. ხო. ეტყვი კოლა დაიჭირეს თქო. ხო და იქნებდა როგორღაც გამოაშვებინოს უფასოდა. ნანულ, ეგა უფულო და თავის მამასაც კი არ დაიცავს. არა თუ კოლას. იმე მეძვრია? ძალიან. თქვენც ძვირს მოგთხოვთ? იმაზე მეცა ვიდრე შენა. იმე, მა რა ვქნა კაცო, ჰა? ეგდოს იქა კოლა. რათ უნდა ეგდოს ქალო, ჰა? თქვენმა სიძემ არ დაიჭირა, ხო და თქვენ რძას თქვენვე უნდა გადაუხადოთ. ესა, აი ისევ იმას იმეორებ. შენა ქალო ხო არ გაქანავებს, ა? აი ეხლა გამასწარი აქედანა თორემა გოგიტა თუ მოვიდა რა, ეგრევე მიგაყოლებს შენცა ოჯახში შემოჭრისთვინა. იმე, კარგით, აი მიპოვი უფასო ადვოკატსა და მერე შეგწყვებათ თქვენა. დაიცა გოგო, კარგი, დაიცა. მე გასესხე ბოლო-ბოლო და მიეცი რა. იმე, ფულის მეტი რა მაქვს, მაგრამ რათ უნდა მივცე გამაგებინე, ჰა? იმე, არ მჭირდება მე თქვენი არაფერი. მე ვიცი სადაც წავალ. ეს უბედური ესა. მე ეგონა შემაშინებდა. კარგით, კაცო, კარგით რა. რაზე დაიცინით, კაცო, ცოდუა ადამიანი. წავალ იქნება მოიფიქრო რამე, ციხეში ხო არ დავტოვებ კოლაი. ანუ ნეტა შენთვის შეგეძლოს რამე სხვის დასახმარებლად რო გარბიხარ. კაცი გამიზრდია, კაცი. ძმაკაცის დასახმარებლად რომ მიდის, იმე, დედა გენაცვალოს შენა შვილო. ნანულ, ნანულ. რა გინდა, კაცო, რა გინდა, რა ჯანდაბა გინდა, ჰა? მეც ის ჯანდაბა მინდა რაც შენ. იმ ჩემის გადანგრეული კოლაი გამოშვება. გეტყობა. რაზე არ მეტყობა რომ? ხო ხედავ რომ მოგდევ, არა და მისკდება თავი გუშინ გავსკდი ზაოდზე რა. ეგრე ძალიან თუ შეგტკივა კოლაზე გული, რათ არ წაიყვანე თან, ჰა? შენ გიჟი ხო არა ხარ, ქალო, სად წამეყვანა, შენ არ გააგდე ნაძვის ხი მოსაჭრელად? რო წამეყვანა ხო მერე მოიკლამდი კიდეც. რა გინდა ახლა მითხარი, რა თმამდე, ჰა? დელაპარაკები იმ შენ სიძეს, ჰა? ჰა? გამოაშვებინებ ჩემ კოლასა. რას ამბობ, ქალო? გოგიტაი ვინა იკითხავს კოლაი გამოშვებაი? დაჭერას თუ ეკითხება, გამოშვებამ რა დააშავა? თან კაცო, რისთვის, კაცო, რისთვის, ნაძვისთვის, ვაიმე, ნაძვისთვის, კაცო, რათ დაიჭირეს ჩემი კოლა, ჰა? გითხრა ხუთი მიზეზი, რათაც დაიჭირე. ო, მითხარი, ჰა? პირველი ისა, რომ დანარჩენი ოთხი კიდე უარესია და არ გეტყვი მაგ მიზეზები. ო, კარგი, რა ვქნათ აბა? ეხლა გეტყვი რაც უნდა ვქნათ, მამისმინე. ეხლა შენ დაურეკე ფირუზაი გოგო ნინოსა. უთხარი რომ კოლაი გამოშვება მინდა თქო, ოღონდ მე არ მახსენო იცოდე. სადმე შეუთანხმდი შეხვედრაზე, მივიდეთ და დეველაპარაკოთ. მერე ფული? ვახ, ბიჯო, მე მამამდე მეთქი ეგ საქმე. მიდი ეხლავე დაურეკე. აკრიფე 5 9 9 95 96 100. რაღაცა ძალიან წრიალებ შენა. დავიჯერო, ჩემზე მეტად ნერვიულობ კოლას, ა? არა, გოგო. კოლაზეცა ვნერვიულობ, როგორ არა ვნერვიულობ, მაგრამ ეგ ნინო ძალიან მერჩის. ეხლა ეგ რო დამინახავ, სულ გადაირევა. შეიძლება უკან შატრიალდე, ხმაც არ გაგვცეი რა. მაგის გაკავება ჩემზე იყოს. ფირუზას გოგოს გავაბედინებ ახლა ზედმეტებსა, ეგ ღამაკლია რა. აგერ, მოიდა. ვაიმე! ფირუზას გოგო არა ხარ შენა ნინო, ჰა? ვაიმე, რამხელა გამხდარ ხარ გოგო, აი ემხელა მახსოვ ხარ ჩემი გარშემოქმით რო დარბოდი, აგე ფისები ვქენიო ყველას რო აჩვენებდი. გენაცვალე შენა, უკვე ადვოკატი გამხდარ ხარ, ჰა? როგორ გარბის დრო, ჰა? ვერ მიცანი? ვერა. რა გარშობიო რეებს იძახი? ვინ ხარ? გოგო, კოლას ცოლი ვარ, ნანულა, ვაიმე, გენაცვალე, მოდი ერთი გაყვაცო, გეუბნები. ჩასაბურჭკნი ხარ გოგო, ჩასაბურჭკნი ხარ რა, გენაცვალე, მოდი აქეთ, მოდი დაჯექი. ვაი. ამას აქ რა უნდა? ვაიმე, მე გამომყვა კაცო. კოლა დაიჭირეს. ხო და თედომა მითხრა, კარგი ადვოკატი არისო რა. გენაცვალე შენ. ხო, ხანდახან იტყვის ხოლმე სიმართლეს. ხო. გისმენთ აბა. ხო და დაიჭირეს რა, კოლა დაიჭირეს. ჩვენი მეზობელი კოლა, აგე ის რო არის. თედო? ხო, კარგი. დეტალურად მითხარით რაზე, რა მოხდა? ვაიმე, ჭირი მაგასა. ბოდიში მამითხოვია და ქურდობაზე დაიჭირეს, მაგრამ განა რაღაც ახლა ნაძვის ხის ქურდობაზე რა. ხო და იმედი მაქვს ახლა ახალი წელი მოდის და აპატიებენ რა. თან ერთი ნაძვის ხე რა გახდა კაცო? გაჩერდები? ხო, კარგი. ეგ ეხლა დიდ არაფერს არ აცვლის. ქურდობა, ქურდობა. უიმე, ნაძვის ხისა აქალო. მით უმეტეს ნაძვის ხისა. ახალი წელია და მთავარ სიმბოლოს იპარავ. რა წესია? სულ გაგჟებულა ეგ კაცი. ეხლა გვაქვს რამე შანსი? კი. ხო. 2000 ლარი დაგიჯდებათ ჩემი მომსახურეობა. ნუ ეხლა თუ უფრო არ გართულდა სიტუაცია, რა ვიცი აბა. რა 2000 ლარი ქალო? 10 ლარიან კაცში 2000 ლარი გადავიხადო? სულ არ მინდა ეკოლა და გაიკეთო. მე ამ ჩემ ფეხებს კიდე თუ არ გინდა, რისთვის მომიყვანეთ ერთი აქ არა? დაიცა გოგო, დაიცა, დაჯექ. მე გადავიხდი მაგ ფულ, დაჯექ, დაიცა. ქეშად გინდა თუ გადარიცხვით? მობაილ ბანკიცა გაქვს? კი. ყველა პროვაიდერზე. დავაი დაილევ. ხო, კაი, ხო, დავლევ. რომელი გინდა? ძვირიანი. კარგი. ოღონდ იცოდე, ნახევარ ეხლა მოგცემ, ნახევარ კიდე მემრე გადაგიხდი. გაწყობს? ვნახოთ. კარგი. როგორ მიყვარს ეს წიწვო ეს. როდის მერე შეგიყვარდა ეს ჩაი? რა ჩაი ქალო, ნაძვის ხეზე ვლაპარაკობ. ჩაი რა, აკუშენკავა. ო, აი უცბათა ვერ მივხვდი. წელსაცა ეგრე უნდა დათვრე და აი შარშანდელივით ტანგო უნდა ეცეკო ნაძვის ხესა. არ არის გამორიცხული რა, შენიერია, რა ლამაზად მოგირთიათ. მაგიდე უბალღობა მახსენდება ხოლმე. არ უნდა მოგრინჩა დედის რა კი. აი აბა რა ხდება აქ ეხლა? ხვალე რა სამზადისია? ერთი მეორე სტუმრები ვინ გვეყოლება როგორ? რებს ამბობ ბიჭო, რა სტუმრები? ყველა თავის სახლში ხვდება ახალ წელს. ხე ხო არ გაჯრიალებს, მაგრამ დედა შენ და შეწვა სახლი აქვთ, მაგრამ აბა ხვდებიან იქა, ჰა? ხო და ვფიქრობ, რომ ჩვენ სახლში უნდა შევხვდეთ. რაღაცა ეგ შენა, ჰა, სიდე დრო. გოგიამ ამთხოვა. გინება შენ და გოგია. დაუჯერე იცოდე ქმარს. დაიცე კაცო, მართლა ეგ ესიზმრა დედი? რაო მამამ? რაო და გოგიამ ამთხოვა რომ ეგრეო მიგდებული რო გაქვთო სახლიო, წადითო და იქ შეხვდითო ახალ წელსაო. ერთი ჭიქა ღვინო ხო უნდა დალიოთო, ხმა გაიგოსო ხალხმაო, რომ სიცოცხლეა აქაცაო და ხო, ეგრეა, მაგი ეხლა გაგრძელება იცი შენა ეგა, ეხლა როგორ ხდება იცი აპრობირებულათა. აგე ვინც მკვდარს ანახურობს სიზმარში და ეუბნება და შენ უჯერებ, მიდიხარ ესე იგი იქა და ორ-სამ წელიწადს არ რჩები. ეგრეა. ვნახოთ. ო, ნახოთ? ო. რაღაცა შეა საქმე შენ ხო აგითხარი გველი წელი მოდის მეთქი და ეგ როგორ ეტყო სიდეცა ენაცვალი ამაცა. წავალ ეხლა მე რაღაცეებს უყიდი გველს არ ძე უყვარს რაღაცეები და მოვალ. დაიცა. აი. მართლა საყიდლებზე მიდიხარ ვითომ? ჰა? თუ იქ ზაოდობაზე უნდა შეიარო ისევ ნამცეცობაზე. რა გინდა შენ ჰა? ხუთი წუთი უნდა შევიარო, მეტი ხო არა? მანა ღამურყაურმა სინ ბიჭებს ვაჭვე მარტო კა, მთელი ღამე ნეწყვას ვყლაპავდი. შენი ხუთი წუთი მე ვიცი რაც არის. რაც არის მე არ ვიცი, ეგრე გამედნიერებული ჯერ არ გავსვლა მე ამ ოჯახიდან. მწვანე გველი წელია რა, ეგე ფერებშიც როგორ ჯდება. მე ხო? მოვალ, არ ინერვიულოთ. მივდივარო კაცო, ერა თქვა. მალადეც. ეგა გაოგნებული მოვა ისევა. მე სად გაქვს რა? ან შენი ქმარი, ან კიდევა თედო. ვიცი რა. ჯერ ახალი წელი არ დამდგარა და მაგათ უკვე დაიწყეს სულ ლოთობა. შენ რა სხვანაირი ახალი წელი გახსოვს, სულ ეგრე არ იყო? ხო, მაგრამ რაღაცა ხო უნდა შეიცვალოს ოდესმე. ან არ მოიბეძდა თქანო. კარგი ხო, მიხო შეივლი და იქა ზაოდზე, მაგრამ თედო სადღა გაქვს რა? ნანულას გაყვა კოლას დასახმარებლადა, მაგრამ ამდენი ხანი იშილო. მე მგონია ეგა. ნინოს ეკურკურება. მიდი ერთი დაურეკე რა. დაურეკე. ეგ მაიმუნი ეგა. ნამდვილად ნინოს ამბავია. და რა იცი? იქნება და კოლას სასამართლოზე არიან და იმიტომ არ იღებს. აიმე. ეს ვინ ყოფილა, ჰა? ადვოკატი კი არა, ნამდვილი გამომძალველია. რაო, აბა რა ხდება, ნანუ? იმე, ქალო, რაღა რა ხდება? 2000 ლარი მომთხოვა კოლას გამოშვებაში. კარგი ფასია, რა გინდა? ნათესაურა და კაი შეღავათი გაგიკეთეს, არა? ხო და ადექი და გადაიხადე. მე კოლაში 100 ლარის გადამხდელიც არა ვარ. თუ არა გაქვს, გასესხებ. იმე, ქალო, აკი გითხარი ფული როგორ არა მაქვს მეთქი, მაგრამ კოლაში 2000 ლარი, ჰა? მათუს მე როდის ამოვიღებ აქ ბედოვლათისგანა. არ მაინტერესებს, ადექი და გადაიხადე. ნანუ, აი ეხლა მითხარი შენ, აი რა გირჩევნია? 2000 ლარი გადავიხადოთ და კოლა გამოვიყვანოთ, თუ მაცივარი გიყიდოთ, ა? მაცივარი? დაფიქრდა ეს შობელ ძაღლი ესა. იმე, დავცინით არა? თავი დამანებეთ რა ერთი დატანჯული ქმარპატიმარი ქალი ვარ რა. მარტო რომ რჩები, ეგ არ მეყოფა კაცო. აკი ძმა მყავსო? დიახაც მყავს. გიჟი. აი რო დაიჭერენ არა? მე კი არა მთხოვს ფულსა რომ გამამიყვანეო. არა, პატიოსნად მოიხდის საშონსა და გამოდის. მაგას ვენაცვალე რა. დათვრება იჩხუბებს დაიჭერენ დათვრება იჩხუბებს დაიჭერენ. ნანუ, დაიცა. ეხლა მე შენ ჩაის გაგიკეთებ. პიტნის ჩაის, ნერვებს აწყნარებს. პიტნისა ვიცი მე არაყი რა. მაგრამ ეხლა ნერვებმოშლილზე რა ვიცი არ გავაპათოლოგე. დასხი იყოს ჩაი. ჩემო ლამაზო. დაფნი გვირგვინო. ბულბული ცრემლო. ესე იგი თანხა სრულად არა გაქვს. ეგე მაგით ვინ მიყვარხარ, ეგე ეგეთი მიხვედრილი რო ხარ. მიხვედრილი კი არა ვარ, შენ თვითონ არ მითხარი. იმე. კარგი ეხლა რა. ფეხ ნუ დამაჭერ, ხო გითხარ, ნახევარ ეხლა მოგცემ, მეორე ნახევარ კიდე ნელ-ნელა. ვიცი მე შენ ნელ-ნელა. ეგ ხო უკვე მითხარი. ნინო, შეიძლება ცუდი ხასიათი მაქვს და ბევრსაც ავსვამ, მაგრამ ხო იცი რომ სიტყვა არასოდეს არ გამიტეხამს, არა? თანაც ცოდუა კოლა, ციხეში ხო არ დავტოვებთ, ჰა? აი ეგრე რო ყვარებოდი როგორც კოლა გიყვარს, დღეს ჩვენ ოჯახი გვექნებოდა. არც ეხლაა გვიანი. რა ვიცი, არაფერი არ გეტყობა ეხლა შენ რო შერიგება გინდოდეს. როცა მე ტყობოდა რა გააკეთე რო? ტელეფონსაც არა ეპასუხობდი. თან კიდენა 2000 ლარ კოლა გამოყვანაში მთხოვდა, შერიგება ალბათ 10000 დამიჯდება. ოჰო, კარგი ეხლა ნუ გამომიყვანე ის ფულის მონა. ჯერ კოლას მივხედოთ. მოვიფიქრებ რამეს. ხო. წავედი. კარგი. ჰი ჰი ჰი. მე მგონი კიდე უყვარ ვარ ამ მშობელ ძაღლმა. ჰი. არა რა, გენაცვალე. მე ეგრე ადვილათა ფულს სახელმწიფოც ვერ გამაგდებინებს. ნანულ, მამხედი აქეთა. წადიო და ნაძვის ხე მოჭერიო. ხო შენ გააგდე ის კაცი? გავაგდე. მე მერე წავიდა და მოჭრა რო დენანა ადგა და მაიპარა. შენი ბრალი არის ეგ ყველაფერი და შენ უნდა გადაიხადო. ეხლა შენ მომხედე ქალო აქეთა. შენ მე თომ ხო უთხრა არ მოჭრაო, წადი და იყიდეო. უთხრა? მერე იმბეჩავმაც დაუჯერა, არ მოჭრა და ყიდვის ფული რო არ აქონდა წავიდა და მოიპარა. ვინ არის დამნაშავე? ეთო. ვინ დაიჭირა ეთოს ქმარმა? ხო დაადექი და გადაიხადე თვა. ჩემმა ეთომ იყიდეო, მოიპარეო არ უთქვამს. იგე. რა მნიშვნელობა აქვს ქალო, ჰა? ჩემი მითითებული გზიდან ხო გადაუხვია რა? რომ მოეჭრა ის ნაძვი? ახლა გაწიე გამოწიე 500 ლარიანი ჯარიმა ექნებოდა. მერე გადაიხდიდი? არა. მაგრამ ეგ უკვე ჩემი პრობლემა იქნებოდა. ახლა კიდე თქვენიო და გადაიხადეთ მეთქი ვა. ეს ძუნწი ესა, ძუნწი. დამწვარი ხარ შენა. საწყალი კოლა შენს ხელში არა. აი გოგია შემდეგა. აი თუ სხვისი ქმარი შემეცოდებოდა, არ მეგონა მე. რაც გინდა ისა თქვით რა. მე კოლაში არაფერსაც არ გადავიხდი. გინდათ და გადაიხადეთ. ჩვენ რათ უნდა გადავიხადოთ? აი სად არის ლოგიკა? ქმრისთვისაც ძვირია მათ თანხის გადახდა, მეზობლისთვისა უფრო ძვირი არ იქნება? ვაიმე, ამათ უყურე ერთი რა, ისევ ფულზე ლაპარაკობენ. მე ვიხდი მეთქი მაგ ფულს, მე. შენ რათ უნდა გადაიხადო, შვილო? ეგ მე და კოლა მივიცით. რეისებში ხო დამყვება, ხო და იქიდან დაუქვით ამ. მაიცა კაცო, ეგრე მე არ მაწყობს. შენ ატარო ზევით ქვევით ჩემი კოლაი და უფასო და კაცო. დედა მოუვა, უფასოდ ეხლა ზის, სადაცაც ზის გენაცვალე. და სხვათა შორის სახელმწიფოსგან საჭმელიც უფასო აქვს, ეგ თუ დაგაწყნარებს. ხო და უფასოდ ქონდეს რა, წავედი მე კაცო დამანებეთ თავი. გიჟია ეს ჩემი. მა რა არის? ჭამაზე გამახსენდა მაიტა რაღაცა მაჭამეთ რა. იმედია აქ მაინც არის უფასო. ხო ღირსი ხარ რომ გადაგახდევინო ეხლა. რა ვიცი, ჩემოდაო, იგეთები ხდება მეზობლებში რომ აღარ შემიძლია უკვე რა. ი უმადურო შენა. კარგი ქენი ნინო, იგე მაგ უბედური კოლას საქმე შენ რო აიღე. უბედურია ეგა, ხო იცი არა? ხო, აბა მაშ რა მექნა? ფირუზას ხათრითა. თანაცა ეგ უკვე ნახევრად გარეთ არის. დღესვე გამოაგდებენ. მოიცა კაცო, ეგრე მალე? ხო, დღესვე გამოუშვებენ. ოღონდ პირობითით არის. საზოგადოებრივი სამუშაოები უნდა გააკეთოს. ხო, გაუჭირდება. ხო იცი მაგას ცხოვრებაში არ გაუკეთებია ეგეთი რაღაცეები და როგორ იზამს არ ვიცი. მე ეხლა ციხეში ჯდომას ხო ჯობია? და რა უნდა აკეთოსო, რას გეუნებია? ეგ ჯერ არ ვიცი, დღეს დამირეკავენ და მეტყვიან. ნუ ეხლა რასაც ეტყვიან, ის უნდა გააკეთოს, რას იზამს აბა? ო, იმედია, რომ კოლაც მაგ აზრზე არის და არ გაჯიუტდება. ნინო. რაღაცა კარგ ხასიათზე მეჩვენები და რაშია საქმე, ჰა? რა ვიცი. შავი დედოსა. მე შენ ეხლა ჭკვიანა და უყურე ერთი ამას. თორე შევაბრუნე კოლა უკანა. შააბრუნე რა, მაგის კარგიც მე რა დამაკლდება რა, ჩემ ფეხებს, აჰა. რა დაგაკლდება და შერცხვენილი ხარ. მოყვრებში მეზობელი დაუჭირე. აი? გოგო, მამისმინი აქეთა. ჩემი მოყვრები ყველა დანაჭერი მყავს, გაიგე? მაშინ არ შამცხვენია და ეხლა კოლაცი შამცხვებაა კაცო, საქმე საქმეა. შაურიგდი თედო ძიასა, მითხარი რა. მე ნეტა შენ ბევრს არა ძიობდე რა. შენ თავს მიხედე. უყურე ერთი ამას. წავედი მე. გაიღავე. დედო! ჰა, რა გინდა დედი? ეს ნაძვის ხე სად იყიდეთ შენ და მიხომა? ერთი კიდევ დაგვჭირდება. რათა რა ხდება? ეს ვერ გაიქაჩავს ძველით ახალ წლამდე? რათა და ახალ წელსა ჩვენ სახლში უნდა შევხვდეთ. რატო ვითომ? მი ხო გავიწროვებს? რა იყო გოგო, სახლიდან ავკრი? ნეტა არა ელაპარაკობდე სისულელეებს შენ. გოგია დემესიზმრა. ის სახლიო თავმინებებული როაო, ცოდუ არ არისო? და იქ უნდა შევხვდეთ, შვილო. ხო, მართლა კაცო. ხო, იქ უნდა შეხვდეთო ახალ წელსაო. თორეო ავისულები დაიბუდებენო. ხო და ხო იცია რა გოგია რო იტყვის მერე შეიძლება მეც წამიყვანოს თანა, ხო? კარგი დედი, კარგი რა, რა ავისულები, გული გინდა რომ გამიხეთ ხო მაინც და მაინც? ბიჭო, როდემდე უნდა გეშინოდეს ეგეთი რაღაცეებისა? ამოდენა ვირი ხარ? დედი, ვირი ხარო? მარო, წესიერათა. ხო, შვილო, იქ უნდა შევხვდეთ, ხო? აი მარო რაღაცებს გაგვატანს საახალწლო ყველაფერსა და იქ უნდა შევხვდეთ. ესე იგი, ახალ წელ მე და მიხო ვერ დავლევთ. ნუ გეშინი, არც იქ არ დაიკლებ. რა, სამეზობლოში მიხოზე და კოლაზე უარესები არ გყავთ თუ რა? ნუ, მოვიდა დაუნდობელი გამამძიებელი. ბიჭო, მაიტა წამოდი ეგ მაგ სამსახურიდან, კაცო. ხო ხედავ რომ სულ კრიმინალები გახვევივართ არა აგარშემ. რა გინდა სანამ ეთოს არ დაიჭერ არ მაისვენებ? დაიჭერს და კაი ჩიცაც დავაჭერინებ მაშინა. ყავას დალევ გოგით. მარას ვიზამ ეთე რა ბაბო, დაავლევ ხო. ხო. ეთო როგორ არის გოგი? კარგად არის, სახლშია, ციალას ეხმარება, ხო, ხვალ თვინ ემზადებიან. და ჩვენ არ გვინდა აქ მოხმარება, როგორ არის ეხლა ციალას საქმე? რავი, აბა დაურეკო მოიდეს. მარა უნდა ქნა, დაურეკე. დედა, დააცადე გოგოს თავის ოჯახში ტრიალი. ეს არ არის თავისი ოჯახი შვილო, ჰა? ალო. ო, ეთუნა. ო, ჩემო ბულბულო. ეთე რა ბაბო მოიდესო. ხო? კარგი, ხო. წამოიღებ, ხო. ეგეცაა? ხო, კარგი, ხო, კარგი. ვერაო ეთე რა ბაბო. რათაო? რათაო და არა მცალიაო. იგე მეც უნდა გავიქცე. მამიტანეო ზეთიო, ის მამიტანეო ჩირიო და ტომატიო, ხო? მე ოჯახი ქალსა, ტომატი არ უნდა გქონდეს სახლშია. დედა, რეებს იძახი ქალო. კარგი რა ეთე რა ბაბო, გაგვიფუჭდა ეგ პამიდორი და ვერ გააკეთეს. აბა ყოჩაღად იყავი, წავედი მე, ხო? პამიდორს მორწყვა უნდა, მორწყვა. მე რა გჭირს კაცო? ის ქალი დედამისი არის და ეწყინება ბიჭსა. ცივი ტომატი დალიოს. მამაწოდე გოგიტას ყავა. მეოთხე ჭიქაა დედა. მithვლი შვილო, აი ხვალე წავალ და დაგასვენებ. მე რა მწარე ენა გაქვს რა, რა მწარე ენა გაქვს. შენ კიდევ ერთობა და ხითხითებს აქა. დედი, გეტყდება ქალო. არაფერი არ გატყდება. გატყდეს. ო, მოიდა ოჯახი ბურჯი. ე ჩემისა შენა რა გენაღლება რა. შენი ჯე ქმარ და დაყლაპე მუქთაზე, ფეხებზე არა კიდია. ო, მამდექ ეხლა მე. აბა რა მამიტანე? სულ სახვალიოებია თუ დღესაც გამოდგება რამე? ეგრევე გაწუწკდა. საგოზინექად დაჭრილი არაფერი არ გამიჩერა. დაუჭრელს არ აკადრულობს. წუწკია, წუწკი დედა ენაცვალოს მაგასა. მიდი მარო, მიდი რაღაცა გაშალე ვივახშმოთ, კაცო ეგრე ხო არ გამოვა რა. მოვა დავიწყოთ დღესა ხვალინდელი მივავა, ძეგინდელი ეხლა მაგრამ რა ვქნათ? კი ბატონო. ეხლა კი გავშლი, მაგრამ ვერ მიაბამ. რა ვერ მივაბა ვითომ რაო? იმიტომ რომ ახალ წელს ყველა თავის სახლში ხვდება, გენაცვალე. აქ მარტო მე და შენ ვიქნებით. რასა შაქარდეთ, მე წეღანა მეგონა რომ ხუმრობდე თურმე მართალი ყოფილა, მართლა იქ ხვდები? ხო, ეგრეა. იქ შევხვდებითო გოგიამ. ხო არა. შევხვდით იქაო. რა გაიწელი მოდის მაგი დედა. რა უშავ წეეთრიონ ესენი მშვენიერი. ჩვენი მალღები ხო ისა ჩვენი ეთო და ჩვენი რა ქვია მაგაე გოგიტა ბიჭო, გოგიტა. ხო, გოგიტა, ჩვენი გამამძიებელი, როგორ ყველაფერი ცუდზე გაგირმი ჭკუა გონება რა. აბა რანაირად გადმოვლენ ბიჭო, გოგო პირველად ეხვდება ახალ წელს ოჯახში და. ნუ ეხლა მაგასა კოლა და ნანულა გადმოიდნენ აქ არ მაინტერესებს ძმაო. მანდ უფრო რთულად არის საქმე, ბიჭო. რათო? კოლა კი გამოუშვე დღეს იზოლატორიდან, მაგრამ ნანულა არ უშვებს სახლში. მაგა კიდე მაგ უბედურ რაღაცა იძულებით სამსახური მიცე და არ ვიცი რა როგორ იქნება, არ ვიცი. ძალიანაც კარგი. მაშინ ეგ ჩემი ბეღურა მოვაწყობთ რომანტიულ საღამოსა და დავანთებთ სანთელსა. გაიგე შენა? ოღონდ ხაშლამა უნდა იყოს ლამაზ თეფშებზე ჩალაგებული გემრიელად თაფა ნაჭრები რა. ო! აქ არ მოვაო, ე. ბიჭო, ეგრე გამოგიშვეს იზოლატორიდან რა. ხო არ გაგიჟდი შილო, ვიჩა კაცო ეგ ტანსაცმელი? სანტა კლაუსი ვარ ლაპლანდიიდან. სად უნდა იმუშაო, სადა? სადა და პირობით იმანცეს. მთელ ავში რომ შუა ცენტრში ნაძვის ხეაო, იქა უნდა დადგეო. ბალღებსაო კანფეტები დაურიგო და ლექსები უნდა წაუკითხო. თუ არაო და 6 წელიო სროკიო. აი დედაო. არა, ეხლა გავიგე კანფეტები დარიგება, ყველაფერი ავიტან, მაგრამ აი ეს მაინტერესებს ეხლა. აი რა ლექსი უნდა წაუკითხო ბალღებს, არ არ გითხრა, აი გაფიცებ ნანულას. ლექსი არ არის საკმაოდ. სად ვიცი ლექსები მე? აა, თითო. კარგი ბიჭო, კარგი რა. 2000 ლარი გადავიხადე შენ გამოშვებაში და ერთ ლექსს გვამადლიო ჯახ. ხო, რა იყო, მაგრამ დიდი რა იყო. არა ძმაო თავი დამანე რა ლექსი. კარგი კოლა იცოდე, იცოდე. მიდი, მიდი შვილო, თქვენ არ გავისუსეთ, აბა ჰა. ახალი წელი მოსულა, კვლავ სიხარულის მომტანი. ე რა ჯანდაბა ჩამოცვეს მაგათ დედა იმე. მიხო და მარო. ე კოლა. დაიღვიძე კაცო. მიჭერ ისევა ბიჭო. მაიტა გეხვეწები გულახდილად მითხრა. შენ ეხლა მხოლოდ ფულისთვის შამხვდი თუ? მხოლოდ ფულის გამო. შენი ბედულად იგრე იქცევა რომ შეიძლება ეხლა მე და დედა შენმა ერთი ძმა დაგაწიოთ გზაში. ადე თორე ორივეს და გვიჭერენ წამო კაცო. მე რა ყიყლი კაცო? ყიყლი ხო არა რა ხდება მოწია? ხვენა რა! რას ეშვები ბიჭო? ო ნეტა.